όλη την κουρή rating επί. Ινστιτουτσιούρη rating επί. Σαγκαρεού γαντσόβεμπι. Σαμωτζητατ σάμετη προσέντη ρομελίτ πικρόψ ρομ ρουσέτη σάπτχεία. Τα ορμωτζητατ σάμετη προσέντη ρομελίτ μίτσνευς ρομ μαστάν διαλόγη σατζίρουα. Ουαχλούεμπουλί τυτμαρτολόβης αρχεύνευη. Τα πάρτι επί δεδακαλακής μερόβης κανδιδάτευης ζιεβάσι. Ყველაფერი რაც იყო პოლიტიკურად აქტუალური. Რეიტინგებიდან წაქცეულ ხემდე. Გასული კვირა პოლიტმეტში დღეს. Ჩვენ დაბრუნდით ეთერში სოციოლოგი ვალერიან გორგილაძე, პოლიტოლოგი გია ანოდია არიან ჩვენთან სტუმრად. საუმშვიდობოს ებატნო, რომ მაგალითად მოგზანდით სტუდიაში, ებატნო გია. მაინტერესებს ასეთი რამ, აი რა ჩვენ ნახეთ არა ეს რეიტინგების მიხედვით პოლიტიკური სპექტრის სრული სურათია წარმოდგენილი, ის ერთი თემა ვინდობა, ვინ არენდობა, მეორეა რომ ფაქტია ამკვლევის შედეგი და ფაქტია რომ ამკვლევას აქვს ხოლმე გავლენა კონკრეტულ ასეთ ტიპის კვლევებს კონკრეტულ პროცესებზეც. მაინტერესებს ვინმეს თუ აქვს თქვენი აზრით თავი ხუთში აი ამ კვლევის შედეგად თვითმართველობის არჩევნებისთვის. ხუთში თავი არავის არ აქვს, რა თქმა უნდა. Майс да майс კიდათ მოულოდნელი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს შედეგები არ ყოფილა. ქართული ოცნება რჩება ზოგადად ფავორიტად. ნაციონალური მოძრაობის ორივე განაყოფი ერთად რჩება თქვა ძირითად პოზიციურ ძალად. ყველა საინტერესო იყო აი ამ ორგანოს შორის როგორ გაიყოფოდა ხარდაჭერა, ადეკვატურად გაიყო? ადეკვატურად გაიყო? ადეკვატური რას ნიშნავს? ადეკვატური ძალიან პირობითი. მოსალოდნელად, თქვენთვის ადეკვატურად. ხო, ბუნებრივია თქვენს წყობებზე ვსაუბრობთ. თქვენთვის მისაღებად თუ არა? მისაღები ახლა ეს დაროთან მნიშვნელობა არ აქვს, რა მისაღები და მიუღებელი. Ну, მოულოდნელი ძალიან არ ყოფილა, მაგრამ ну რაკი აქამდე ეს ორი პარტია არ არსებობდა ცალცალკე, ამიტომ რაღაც აფლის წერდილი არ ყოფილა, როგორ უნდა ყოფილიყო. გასაგებია რომ თვითონ გამოხმაურებებს თუ შევხედავ თვითონ ამ პარტიის წევრების და აქტიური მომხრეების ნაციონალური მოძრაობა, ანუ ეს სახელი ნიშ შეინარჩუნა, ხო, მიხეილ სააკაშვილის პარტიის მომხრეები არიან უკმაყოფილოები და პირველად ისტორიაში ეს თქვა, მათ გამოუცხადეს გარკვეული უნდობლობა ნაწილმა ქვეშქვეშე აერა ეს კლუბებს. Ну, იმიტომ რომ მათი მე 13-ში თქოს რომ ეს თავი ის არის რომ მეორე ადგილი აქვთ მათ. ეს არის მათი ეგზამენელი ამიტომ. ეს გასაგებია, ხო, მაგრამ თავისთავად უკმაყოფილება იყო იმით, იმიტომ რომ მათი მესიჯი იყო რომ რაღაც ხე გაის გასხლა მოხდა ხის, ანუ ეს მეორე ჯგუფი არის რაღაც უმნიშვნელო, პატარა და თურმე კლავ უმნიშვნელო არ ყოფილა, ხო, და აღარ ორი მესამედი დარჩა მიხეილ სააკაშვილს, ერთი მესამედი ну ახალ ზალას, ხო, და ეს ახალი ზალისთვის უფრო დამაკმაყოფილებელია ეს შედეგი, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ახალია პრაქტიკულად ხალხმა ახა ბევრი არ იცოდა ამათ შესახებ, გასაგებია რომ ეს სკანდალი ჩვენებაში შეფობოდა და ცნობადი იყო, მაგრამ ну, როდესაც ახლად იქნება პარტია, არამყარადგნობს თავს ასე რომ მათთვის როგორც საწყისი 8% უფრო კარგია ვიდრე ნაციონალური მოძრაობისთვის, ნაკლებად დამოკავშირებელია 15, მაგრამ ის რომ მეორე ადგილზე რჩება და გამოკვეთილად, ну, ეს სულ არის და ამ სკანდალის შემდეგაც შენარჩუნდა. ასე რომ თუ რამე გასაკვირია, შეიძლებოდა გვეფიქრა, რომ უფრო დაზარალდებოდა ნაციონალური მოძრაობა ორივე მხარე მისი, ორივე განაყოფი, იმიტომ რომ ну, როდესაც, ასე ვთქვათ, პარტიის მოხრეები ხედავენ, რომ მათი მოხრეები ერთმანეთს დაეჯახნენ საჯაროდ, ну, ეს ჩვეულებრივ ერთგვარ განაწყენებას და ფრუსტრაციას იწვევს და ჯამში ამან ასე არ ასახა. აღმოჩნდა ეს, არა, ეს არ აღმოჩნდა პრაქტიკულად, ანუ ну, თუ გავითვალისწინებთ ეს არჩევნების სხვა და გამოკითხვაში ბევრი ისე ამბობს, რომ არავის არ მიქცევ ხმას და ასე შემდეგ და არავინ არ მომწონს ან და ასე შემდეგ, ასე რომ არჩევნების შედეგთან შედარებით მაინც და მაინც უკან დახევა არ აქვს ნაციონალურ მოძრაობას, თუ ორივეს შევაჯამებთ, ორივე ნაწილს. ვანო ვალერიან, აქ ახლა ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ გამოთქვა სხვადასხვა ტიპის მოსაზრება. ბევრი ენდობა, ბევრი მიიჩნევს, რომ აი არა ეს დანაშაულს ჩადის და პროკურატურამ უნდა გამოიძიოს ამის შედეგი. თქვენ სოციოლოგი ბრძანდებით რა ტიპის სურათს იძლევა ასეთი ტიპის კვლევები, რომელიც სულ სადავოა, მაგრამ სულ არსებობს და სულ ქმნის ამინდს? Ну, მე ვიგებ თამიმდევრული, მე ყოველთვის скеპტიკურად ვიღავი განწყობილი აირაის კვლევების მიმართ, არც ახლა უღალატებ ტრადიციას, ასრულებ ამ იმას, რომ შეიძლება ეგ რაღაც
ჩემს დანახვაზე აირაის მესვეურებს გარკვეული ესეთი პროცესები, ანუ გარკვეული დამოკიდებულება გამოცაც კაფეო ჩემს მიმართ ამ კრიტიკის გამო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც საუბრობთ კვლევებზე, მათ შორის კვლევის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, როდესაც ვაფასებ კვლევებს, არის მისი ვალიდობა, ხო? რამდენად არის სანდო კვლევა. როდესაც ჩვენ ვიცით ისტორია ამ კვლევის, ვიცით, რომ პრაქტიკულად არასოდეს აირაის კვლევის შედეგები არ ემთხვევა არჩევნების შედეგებს, ხო? მაგრამ და კვლევის პროგნოზისტული რესურსი, ხო, ვლიდება სწორედ ხარისხიან კვლევაში. როდესაც გვაქვს 15%-იანი, 20%-იანი სტომილება, როდესაც წინა საპარლამენტო არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით უკვე გავანალიზებთ აირაის კვლევების, უკანასკნელი კვლევის შედეგებს, დავინახოთ, რომ ოცნება პრაქტიკულად ორჯერ მეტი აიღო, ვიდრე ჩვენა აირაის კვლევამ, ხო? ამდენად კითხვები არის ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება იმდენ აირაის ბრალი არ იყოს, ანდრე კეპსის მიმართ მე მაქვს მხოლოდ პოზიტიური დამოკიდებულება, შესანიშნავი ძალზედ სიმპატიური ქალბატონია, მაგრამ არის ოპერატორი, თუმცა ოპერატორზე გადაბრალება იმის, რომ ეს კვლევა არ არის რელევანტური და არასახავს რეალობას, ხო? მე მგონია, რომ არ არის სწორი, ვფიქრობ, რომ აირაის პასუხისგებლობა აგვარი კვლევების ჩატარება და აგიხსენით, პირველი არის ის, რომ პრაქტიკულად ასორის არ ემთხვევა შედეგებს, რომ რეგულარულად ამ კვლევებს ახასიათებს 15-25%-იანი ცდომილება. ფიქრობ, ამ კვლევაშიც არის, აი მაგალითად, აქ საერთოდ უკვე ვერენერ კრიტიკას ვერ უძლებს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ხო? მაგალითად, როდესაც აირაი ახდენს პრეზენტაციას და ერთ-ერთი მოცემის თანახმად ქართული ოცნების ანტირეიტინგი აღემატება ნაციონალური მოძრაობის ანტირეიტინგს. ეს არის აბსოლუტური ნონსენსი. არც ერთი კვლევა, მათ შორის აირაის კვლევებიც, მსგავს ტენდენციას არ აფიქსირებდა არასოდეს. მაინც და მაინც, აი ამ არ ვიცი ხა რითი არის დაპირობებული. ამ შემთხვევაში თქვენ რას ფიქრობთ? აი ასეთი ტიპის შეთქმულება რატომ მზადდება? მოდით, კიდევ შეგვიძლია შეთქმულება დავარქვათ, რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კვლევა არ არის აკურატულად ჩატარებული, თუ არის თამიმდევრული, ხო? თუ ეს კვლევა არ ემთხვევა არჩევნების შედეგებს, ჩვენ გვაქვს საკმარისი საფუძველი, რომ არ ვენდოთ ამ კვლევას. რისთვის უნდა და რატომ რა ამ ტიპის შეთქმულებაში? რაღაც საფუძველი ხომ უნდა არსებობდეს? ნუ არ ვიცი, ამ ტიპის საფუძველი შეიძლება იყოს ის, რომ ოპერატორი, რომელიც ატარებს ამ კვლევას, არის ნაც მოძრაობის think tank-ი პრაქტიკულად. ეს კვლევითი ორგანიზაცია. ამ კვლევითი ორგანიზაცია ხელშეკრულება აირაის მიერ იყო დადებული დიმიტრი შაშკინის ხელმძღვანელობის დროს, უკვე 10 წლის განმავლობაში ატარებს კვლევებს. ალბათ ამაში უნდა ვეძებოთ. შეიძლება ბევრ ამაში ვეძებოთ, მაგრამ ასევით მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ამჯერადაც ამახინჯებს იმ ვითარებას, რა ვითარებაც გვაქვს დღეს საქართველოს. ბატონო, აი ეს ვალიდობია. რადიკალურად განსხვავებული შეხედულება მაქვს, ასე რომ შემიძლია. ბრძანეთ, დიახ, აი თქვენ რატომ ენდობთ? პირველ რიგში, ნუ არავით არის საფუძველი არ მაქვს, არ ვენდო. ну პირველ რიგში არ ვეთახოვებ თვითონ იმ შეფასებას, რომ თითქოს ეს არ თანხლება არჩევნების შედეგებს. როგორც წინა საპარლამენტო არჩევნების, ის 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების კვლევების, აერა იქნებოდა თუ NDI უფრო ხშირად ატარებდა კვლევას და ოპერატორები სხვადასხვა ყავდათ, მაგრამ საერთო იყო ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობა 30-40 ხანდახან 50% იყო გადაუწყვეტელი ამურჩეველი, ანუ ამურჩეველი, რომელიც ამბობდა, რომ არ ვიცი ვის მიცემხმას, ან არ ვიტყვი ვის მიცემხმას. ეს ნიშნავს, რომ ამ კვლევებს პრინციპულად ვერ ექნება პროგნოსტიკული, ასე ვთქვათ, ღირებულება, ანუ პრეტენზიაც ვერ ექნება, და ნუ ერთ-ერთი წინ უკაცრავად NDI-ის წარმომადგენელმა ის თქვა კიდეს, მისი თქმა ამას არ უნდოდა, ნებისმიერი ადამიანი, ვინც აფასებს ამ კვლევას, უყურებს ამის შედეგებს. არა, თქვენ ამბობთ. ეს ამოცანაც არ არის, რომ არ არის, არა, ზოგადად ეს არ არის. არა, ამოცანა, არა, ამოცანა. რა თქმა უნდა, კარგია, რომ რაღაც პროგნოსტიკული ღირებულება ქონდეს, თუმცა ბევრი კვლევა, რაღაც ამერიკაში ტრამპის ამ ამორჩევა იყო სრულიად მოულოდნელი, ინგლისში ბრექსიტი იყო მოულოდნელი. უკაცრავად შეგაცვლები. მე არ მიყვარს, ცოტა ვაწყვეტინებ უბრალოდ, რა კი ბრძანეთ, ეხლა მოდით ხო შეხო დებატები გვაქვს, ხო? ბატონო გია, პირველი, ესე იგი, რა თქმა უნდა, კვლევის, უფთავრეს პოლიტიკური კვლევის, მარკეტინგის თვალსაზრისით
ძირითადი ღირებულება არის მისი პროგნოზისტული პოტენციალი და ნუ როგორ არის? არა, რაღაცნაირად არის, მაგრამ ამით არ უნდა ამიტომაც ვამბობ, როდესაც არის ცნება ძალიან კონკრეტული. არა, არ არის შეცდომა, არ არის აცნენა, ამას ვამბობ. მეკითხა, არა, მე არ მინდა ახსნა, დავამთავრებ. არის სანდობა, არ გეტყვით, თქვენ ძალიან თეზისი ძალიან და მე ესე იგი არის ვალიდობა, ხო? არის ცნება ვალიდობა მეც ვიცი. თუ იცი ცნება ვალიდობის შესახებ, ხო? აბსოლუტურად გასაგებია, რომ ეს ცნება უნდა უზრუნველყოფდეს, როდესაც საუბრობს მაგალითად სანდოობის ცდომილების 1%-ზე და 2%-ზე, ხო, მეთოდოლოგია შეიძლება არის იმანენტური თვისება, რა თქვია, სხვა არამეა. გასაგებია, თქვენი აზრი გასაგებია. როდესაც 40-50% არ გეუბნება და შენ ყოველთვის გასასპეკულაციო ის 50-50%, როდესაც ყოველთვის შეიძლება დააბრალო შედეგების კორექტივი, ну, როგორ შეიძლება ერთი პარტია უგებდეს მეორეს და სხვაობა იყოს რაღაც დაახლოებით 100%-იანი და არჩევნებზე ვიღებდეთ სარკისებულად საწინააღმდეგო შედეგს. ეს შესაძლებელია. კი ბატონო, მოკლედ, ეს გასაგებია, რომ ჩვენ რაღაც მომხმარებელი არც არის აუცილებელი, მომხმარებელი თუ რაღაც ვქვათ მაყურებელი იქნება თუ რაღაც პოლიტიკურ ექსპერტები ელოდებიან ქვეყნებისგან პროგნოსტიკულ ეფექტებს, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ეს მოლოდინი არის ყოველთვის გამართლებული. როდესაც კლევის მიზანი არის საზოგადოებრივი აზრის მდგომარეობის დაფიქსირება კონკრეტულ ვითარებაში, კონკრეტულ ესე იგი დროს, და ამ კლევებმა ასახეს ის ვითარება, ასახავდნენ 2012 წელს და პრინციპში მანამდეც ყოველთვის იყო გამორჩეული ქართული, ასე ვთქვათ, ველი კლევითი, რომ ამორჩევლების ძალიან დიდი ნაწილი არ ამბობდა ან მართლაც არ ქონდა გადაწყვეტილი ვის მისცემდა ხმას. როდესაც ასე, როდესაც ასეთი დიდი რაოდენობა ადამიანებისა, ვინც არაცხადებს, არ არის ჩამოყალიბებული ვის მისცეს ხმა, მაშინ ეს უკვე ჩვენი ექსპერტების ბრალია, რომ არასწორად კითხულობთ იმ კვლევას და ვანიჭებთ მას პროგნოსტიკულ მნიშვნელობას. ეს ჩვენი ოპონენტი, რომ ის ყოველ შეიძლება აპელირება იმ ადამიანებზე, რომ ეს რეალობაა. შეცვალეს სურათი შემდეგ. ხანია შეცულიდნენ, ანუ თუ ასეა, ეს აპელირება კი არ არის, რომ ვიღაცა რაღაც თავსი მართლებს, რაღაც ცუდად ჩაატარა კვლევა თავსი მართლებს. ეს არის რეალობა, რომ ადამიანები, ნუ ეს რაღაც ჩვენი 2016 წელს რა მოხდა? როგორ რა მოხდა? აი მოხდა ის, რომ იყო 30 40 50 სხვადასხვა დროს გადაუწყვეტელი ამორჩეველი ჯამში, არ ვიტყვი, ორივეს ვაერთიანებ და ეს ნიშნავს, რომ არჩევნების წინა პერიოდში რაღაც ისინი გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში იღებენ. ჩვენ უკვე ნახეთ კლევები, რომლებიც არ მართლებოდა ზვიად გასახურდიას დროინდად 50 წლის წელში, რო კლევები იყო, მაშინაც IRA-NDI არსებობდა, ну, საქართველოსში არ იყო. მაგრამ მაშინაც იყო ეს ჩივილები, ну, ქართველ ამორჩეველს როგორ ჩანს აქვს გარკვეული თავისებურებები. ერთი და უკვე არა, იდუმალი არა, მოცნობა შეუძლია. იდუმალი არა, არა, აი არც არა და ჩვენთვის იდუმალი არა, რაღაცები შეუნდა შეგვეძლოს რომ განვაზოგადოთ. ერთი, რომ არჩევნები რო ახლოვდება და თუ ეს დაძაბული არჩევნებია, ამორჩეველი მიდის, ასე ვთქვათ, ორ ძირითად მებრძოლთან, ანუ მესამე პარტიები უკანა პლანზე გადადიან. ეს მოხდა 1990 წელს, გვალი მაგიდა და კომუნისტები რო დარჩნენ მარტო და დანარჩენი პარტიები გაგიჟებულები იყვნენ, საწავი და ჩვენი ამორჩეველი, და ახლაც მოხდა 2016 წელს. ყოველ თითქმის ყველა არჩევნებზე ასე ხდება. მეორე კანონზომიერება, რომელიც ასევე უნდა განვაზოგადოთ, რომ ის გადაუწყვეტელი და მერყევი ამორჩეველი ბოლო მომენტში ხშირად მიდის სახელმწიფო პარტიასთან, ну 2012-ში რაც მოხდა არჩევნების წინ, ეს გვახსოვს და ის გამონაკლისი იყო ცხადია. მაგრამ ну 2016 წელს რაც მოხდა, იყო ის ჩემი აზრით, ჩემი ვარაუდით, ცხადია, რომ ესაც ასეთი გადაუწყვეტელი ამორჩეველი ბევრია, რაღაც ჰიპოთეზებით და ვარაუდებით უნდა ილაპარაკო. ну ხელისუფლებამ შეძლო შეეშინებინა ეს მერყევი ამორჩეველი, ასე ვთქვათ, ხელი ნაციონალური მოძრაობის და სააკაშვილის საფრთხით, რომ ხალხისთვის რითი ა უკაცრავად, უკაცრავად არის ახალ კლევაში. კი ბატონო, კი უკაცრავად, აი კლევაში აისახა, აქ წერია, რომ არ უკაცრავად უკადია ომის და არეულობის შეშინიათ, ხო? ანუ ეს კარტი კარგად გამოიყანა ნაციონალურ მოძრაობისა, ქართულ მოოცნებამ, ჩემი აზრით, სააკაშვილმა ის გარკულად წაეხმარა
და ხალხის ფლავში ნაციონალური მოძრაობა იყო ასოცირებული რაღაც არასტაბილურობასთან და ნუ ბოლოს ასე ვთქვათ გადაწყვეტილება იქნა როგორც ჩანს ბევრმა ადამიანმა ვინც მერყეობდა მანამდე თქვა რომ ეს ქართული ოცნება შეიძლება არ ფის მაგნისია მაგრამ სიმშვიდე მაინც არის სტაბილობა მაინც არის სიმშვიდე სტაბილობას რაც შეეხება 2008 წლიდან განსაკუთრებით ქართულ-რუსული ომის შემდეგ ეს ღირებულება პირველ რანგებს იკავებს ეს არის ტრადიციული ინტენცია მოსახლეობის გასაგებად მუდაობთ ბიზინა ივანიშვილს დააჩინა ბიზინა ივანიშვილი და ესე იგი ინერციით გრძელდება ეს ყოველთვის ხელისუფლების კარტია ეს გინდა იყოს კი ბატონო რაც შეეხება მე არ მომბობ მე ხო არ ვახდენ ექსპერტიზას იმ თქვენი ვარაუდის მე პრინციპში გეთახმებით კიდეს რომ ეს იყოს ზიახაც ქართული ოცნების სტრატეგია და საკრო პრეფექტიანის გამოდება კი ბატონო მაგრამ რაც შეეხება ისევ დაუბრუნდეთ ესე იგი მეთოდოლოგიას როდესაც 40-ში ან 50% ვერ ადგენს ვერ ახდენს დადგენას თავის პოლიტიკური პრეფერენციების ხო არის კონკრეტული არა ეს არის აირაის ბრალი მაგრამ ეს არის იმ ოპერატორის ბრალი რომელიც ატარებს იმიტომ რომ თუ ესე იგი არის აი ამ ხელ რესურსი გადაუწყვეტ მაშინ საერთოდ უნდა თქვა უარი კვლევის ჩატარება აი ესეც არის ერთ-ერთი კრიტერიუმი რომელიც ნუ ახლა გაუგება ეს კი ბატონო სოციოლოგიაში არის ასეთი წესი რა არ უნდა ჩაატარო გამოფოციოლოგიაში არის წესი რომ სოციოლოგიაში გამოყენებით სოციოლოგია ერთ მნიშვნელოვნად გამოყენებით პოლიტიკურ სოციოლოგიას განსაკუთრებით როდესაც რეიტინგებს ვიკლებთ აქვს ერთი სტრატეგიული ამოცანა ეს არის საიმედო რეიტინგების დადგენა ეს ხდება ევროპაში ეს ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში ახლა ბატონმა გია მისაუბრა იქ ბრექსიტზე იქ ტრამპთან დაკავშირებულ კვლევებზე და ასე შემდეგ ეს სხვა თემა ეს თემა არის დასავლურ სოციოლოგიაში ძალიან აქტიურად ძალიან აქტიურად იხილება საერთოდ სოციოლოგიის კრიზისი გარკვეულწილად ვინაიდან ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში არისო ტენდენციები როდესაც იკვლევდნენ სოციოლოგები და ტრამპის შემთხვევაში და ბრექსიტის მომხრეების შემთხვევაში ეს არისო ტრენდული ტენდენციები ეს ლატენტური ტენდენციები ნახევრად მარგინალიზებული რომელსაც დღეს უკვე გარკვეული მანიფესტირება მოხდა ამ განწყობების მაგრამ ეს სხვა საკითხი აბსოლუტურად არ უკავშირდება ამ პრობლემას რა პრობლემა ლატენტური და ტრენდული არა ჩვენ ლატენტური შეიძლება იყოს მაგალითად არის პოლიტიკური პარტია პატრიოტთა ალიანსი რომ შემთხვევაში ეს მუშაობს ბრა პატრიოტთა ალიანსის შედეგები არჩევნებში ყოველთვის აღემატება მონაცემებს რომელსაც აქვეყნებს აირია ენდია ეს კიდე სხვა პრობლემაა არა ყოფილი აა ქალბატონიო თქვენი კითხვა აა კითხვა ასეთი არის ჩემი შემდეგი რა ტენდენციის მიმანიშნებელია გასაგებია რომ თქვენთვის ეს რეალობას არასახავს მაგრამ ვიღაცისთვის ვინც ეს დაწერა მისთვის ასახავს მარგველაშვილის ნომერი პირველობა პოლიტიკურ ლიდერთა შორის მე გეტყვით გარდა იმისა რომ ესე იგი აქ თუკი დაუკვირდებით გამოცდილებას ისტორიას ამ კვლევების აღნიშნე რომ ესე იგი სრულიად საფუძვლიანი ესე იგი მოტივაცია მაქვს რომ უდობლობა გამოუცხადო გარდა იმისა მე მაქვს ჩემ ორგანიზაციას აქ ჩატარებული კვლევა დეკემბრის თვეში აი მაგალითად მე ვიტყვი ხოლმე ერთ მონაცემს ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი დეკემბრის თვეში შეადგენდა 10% მთლიანად ანუ წარმოვიდგინეთ, ნუ კი ბატონო, არის ცდომილება 3-4%-ის ფარგლებში. შეიტანოს თქვა ეს. კი ბატონო, შეუძლიათ აბსოლუტურად შეიტანოს, არანაირი პრობლემა არ არის. ეს თქვენ შეატარეთ თუ ვინმე ორგანიზაციას? ვინმე ორგანიზაცია, მე ვერ ვიტყვი, ვის ორგანიზაცია, მე სხვა მონაცემს ვერ დავასახელებ, უბრალოდ ერთ მნიშვნელოვან მონაცემს. ეს არის 10% ნაციონალური მოძრაობის 10%-ამდე. ეს ხდება ჯერ მონოლითობას ინარჩუნებს ეს პოლიტიკურად თუმცა ხადი ხდება რომ რამდენიმე თვეში მოხდება განხეთქილება და ვიღებთ ესე იგი ერთი თვის წინ ანუ აირია გვეუბნება რომ კვლევარი ჩატარებული მას შემდეგ ერთი თვის წინ მანამდე მოხდა ესე იგი ეს დაყოფა ამ პოლიტიკური ორგანიზაციებში არა ჩემი კვლევა ჩატარდა დეკემბერში ხოლო მარტში ჩატარდა კი ბატონო ამდენად ესე იგი აი ამ თვალსაზრისითაც მე ეჭვიშე მაქვს ხო 10%-იანი პოლიტიკური ორგანიზაცია იშლება ესე იგი ვლინდება ამ კვლევის შედეგად რომ ნაციონალური მოძრაობას აქვს 15% ხო 15% და 8%-ი იკავებს ევროპული საქართველო აქაც პრობლემები არის თვალსაზრისით რომ ერთი თვე არ არის გასული იდენტიფიკაცია ამ პოლიტიკური ორგანიზაციის მე ვარ დარწმუნებული რომ მოსახლეობის ნუ აი
უდიდესი პროცენტი 60%-ში ვერც დაასახელოს სწორედ კორექტულად ამ პოლიტიკური პარტიის დასახელება. ანუ ბრენდინგის პროცესი არის დასრულებული. ეს არის ძალზედ მაღალი მაჩვენებელი 8% და მე ეჭვი მეპარება რომ ამ პოლიტიკური ორგანიზაციის ნაცნობი მოძრაობის რედუცირების შედეგად წარმოქმნილ ორ პოლიტიკურ ორგანიზაციას ჯამში აქვს 23%. ამდენად ეს ძალიან კონკრეტულ რაც შეეხება მარგველაშვილს ასევე მარგველაშვილის შემსკვლელში დობის რეიტინგის თვალსაზრისით ვერ შედის სამეულში. ვერ შედის სამეულში. რატომ არის რომ ესე იგი ამ IRI-ის და NDI-ის რეიტინგების თანახმად, სხვათაშორის NDI-ის დაკვეთასაც მჭიდროდ აფილირებულ ნაციონალურ მოძრაობასთან კვლევით კომპანია ატარებს. რატომ არის რომ მარგველაშვილი სტაბილურად ყოველთვის იკავებს პირველ პოზიციას, ჩემთვისაც ანუ კი არსებობს პასუხი ამაზე, რაც ბატონმა ვალერიანმა გითხრა. აი, იმაზე რომ თქვა მის თემაზე მე არ ვაპირებ განხილვას, ჩემთვის სანდოა IRI-ის და NDI-ის რეიტინგები და მორჩა, ასე ვთქვა. ვერ ხედა ვერანაირ საფუძველს იმისა, რომ არ ვენდო მათ კეთილსინდისიერება. რაც შეეხება თქვენთვის რა ტენდენციის შემცველია გიორგი მარგველაშვილის ნომერ პირველობა. ასევე გასაკვირი არ არის ეს დობის რეიტინგი ჩვეულებრივ ნაკლებად მნიშვნელოვანია თავისთავად ამაზრით ის, ნუ შოულებრივ ეს თავისთავად არნიშნავს რომ ამ ადამიანს ხმას მისცემენ ან მის პარტიას ხმას მისცემენ ეს შოულებრივ ნიშნავს რომ ეს ადამიანი ხალხს არ აღიზიანებს ასე ვთქვა და პირადად ანტიპათიას არიწვევს და რაღაც ნობადი სახეა. Ну გასაგებია რომ მარგველაშვილი ბოლოხანებში არის პოზიტიური პერსონაჟი ასე ვთქვა, ის არ არის აფილირებული არც ნაციონალურ მოძრაობასთან არც ქართულ ოცნებასთან, ასე ვთქვა იდეალური შუაშისტია თუ შეიძლება ასე ითქვას და ну, იცავს კონსტიტუციას, რაღაც ადამიანის უფლებებს, რაღაც პოზიტივთან არის ასოცირებული და არანაირი ნეგატივი მასთან მიმმული არ არის. არც ხელისუფლება, სახელისუფლებო, არც წინა სახელისუფლებო. ანუ ვიღაცა ხონდა ენდო და ვიღაცა ხონდა მოკლა. თქვენ ფიქრობთ, მან გამოიმუშავა ეს რეიტინგი? ან თქვენ ფიქრობთ, თავისი თქვენ როგორც ამბობთ, სწორი პოზიციით, ასე გამოიმუშავა? სწორია თუ რაღაც მომგებიანი პოზიციით, ბატონო, პოლიტიკოთ მომგებიანი პოზიციით. ახლა ეს რაში ითარგმნება? ითარგმნება თუ არა რამეში, თქვა 2018 წელს თუ ის იყრის კენჩს პრეზიდენტად კიდე აირჩევენ თუ არა, ან თუ გადაწყვეტს რაღაც ახალი პოლიტიკური ძალა შექმნას მესამე და ისე რამდენი წარმატებული იქნება. ამის მიმართ ეს, ну, როგორც აქ ითქვა რა პროგნოსტიკული ფუნქცია შეიძლება სუსტი იყოს, მაგრამ გარკვეული საწყისი პოლიტიკური კაპიტალი ამ ადამიანს აქვს, ასე რომ თუ აქვს რაღაც პოლიტიკური გეგმები, ალბათ წაახალისებს მას და მეტ რწმენას შეძენს საკუთარ ძალებში მარგველაშვილს, მაგრამ ნუ ეს რამდენად აქვს ეს ამბიციები და გეგმები, არ ვიცი, ახლა ეს უკვე მასზე დამოკიდებულია. კი ბატონო, ამაში ვრიცხვი შემიძლია დავით ახმო, ანუ ფაქტია რომ მარგველაშვილი არის ტოპ 5-ეულში პოლიტიკოსებს რომ მიმართაც დობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია. კი ბატონო, იმასაც ვეთახმები რომ კონვერტაცია რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ რეიტინგში არის რთული ამოცანა და ჩვენ ვიცით გამოცდილებიდან 2016 წლის არჩევნო ციკლიდანაც ვიცით ვიყვნენ პოლიტიკოსები რომელსაც უზარმაზარი დობის რეიტინგი გააჩნდა და როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი საკმაოდ ესეთი დრამატულად. რაც შეეხება ისევ ესე იგი აქ ბატონმა გიამ აღნიშნა რომ კვლევა აფიქსირებს იმ ვითარებას რომელიც არის შექმნილი ქვეყანაში. ესე იგი თქვათ არ არის რესპონდენტები შეიძლება ცდებოდნენ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის კონცეფცია. უღათრავ საზოგადოებრივი აზრის რეალობას აფიქსირებს და არა თქვენ ქვეყნის რეალობას. ეს ვიგულისხმია. კი ბატონო, ქვეყნის რეალობას მაგე არ უნდა. კი ბატონო, თუ კი ბატონო, საზოგადოებრივი მე ვამბობ, რომ საზოგადოებრივი აზრი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ფცტარი. ანუ ეს არის პერცეფციები. მაგალითად, რესპონდენტების უმრავლესობა საუბრობს ეკონომიკურ კრიზისზე, იმაზე რომ საქართველოს არის ეკონომიკურ კრიზისში. კრიზისი აქ ძალიან კონკრეტული დეფინიცია, ხო? აი ეს არ არის არც კოლაფსი, არც კრიზისი, არც რეცესია. დღეს საქართველოში არის, ყოველ შემთხვევაში, პირველი კვარტლის მონაცემებით 4-2 მეათედი აქვს ზრდის მაჩვენებელი, ამდენად ამ თვალსაზრისითაც კვლევის მიმართ დობის გამოცხადება იმ თვალსაზრისით რომ ის ასახავს რაღაც ვითარებას რომელიც არის შექმნილი არ არის სწორი და რელევანტური. კი ბატონო, აი უბრალოდ რეპლიკის ისე ვიცნობთ ასეთ ხალხს ვინც ამას ამბობს, მე მგონი ეს ყველამ ვიცით რომ ხალხის აზრს ასახავს და არა
ასვქოთ იმას ობიექტურად როგორია გარკვეული ხალხისას. აი ფინანსური და ვიკითხო. კლიანად მოსახლეობის. აი თქვენ რომ თქვით რომ კვლევა ჩაატარეთ თქვენი კვლევის მიხედვით, რომ მოსაც ვუნებრივია თქვენ ენდობით არის ელით თუ არა კონკრეტულ რაღაცნაირად სიახლეებს თვითმართველობის არჩევნებში შედეგების თვალსაზრისით ახალი მოთამაშეების გაჩენას ადგილობრივ თვითმართველობებში. ახალი მოთამაშეების გაჩენას არველი ვინაიდან შეიძლება პირიქით დაუშვათ რომ პარტიები რომელსაც ტრადიციულად რაც გარკვეულ პრეტენზიებს აცხადებენ მე არ გულისხმობ ორ ძირითად პოლიტიკურ სუბიექტს ოცრებას და ნაცნობ მოძრაობას მაგრამ დანარჩენ პარტიებმა შეიძლება რაც გარკვეული დანახარჯების ეკონომიაც კი მოახდინონ ვინაიდან შეიძლება ჩატო ნუ ის რომ ადგილობრივი არჩევნები ერთის არ არის მნიშვნელოვანი რომ ეს მოიხოს ეს ნუ ყოველ შემთხვევაში არ გამოაჩინოს რაღაც განსაკუთრებული აქტივობა ამ თვალსაზრისით ვინაიდან მოიხოს ეს ძალზედ დიდ რესურსებს არანაკლებ რესურსებს შეგამეცაც ვიდრე საპარლამენტო არჩევნები ადგილობრივი არჩევნები მოიხოვენ ის ინფრასტრუქტურას ფარდაჭერებს დაფინანსებას და ასე შემდეგ ამ თვალსაზრისით თევრი პოლიტიკურ პარტიებს ეს რესურსები უბრალოდ არ გააჩნია. სხვა პარტიის გამოჩენასაც ვერ არველოდები ყოველ შემთხვევაში 2017 წლის განმავლობაში, აი სამზადისი 2018 წლიდან შეიძლება დაიწყოს და შეიძლება ვიხილოთ ახალი სუბიექტები ან გაერთიანება განსხვავების პროცესი, რაც უფრო ლოგიკური იქნება. და ამ თვალსაზრისით ძალიან დიდ გავლენას ამ პროცესებზე მოახდენს ახალი კანონის არჩევნა. იქნება თუ არა ბლოკები, იქნება დაშვებული ბარიერები და ასე შემდეგ, რაც უნდა დამოკიდებული. ჩვენ ამას აუცილებლად მივადევნებთ თვალს დეტალებში. მადლობა გია ნოდიას ვალერიან გორგილაძეს, რომლებიც იყვნენ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. პოლიტმეტრი გემშვიდობებათ. მომავალ ოთხშაბათამდე შევხვდებით ერთ კვირაში 20 წელიწადს.